მოდით პირველ რიგში ვისაუბროთ გამოწვევებზე, რომელიც პირველი არჩევნების დროს შეხვდით და რა თქმა უნდა მეორე არჩევნების დროს, როგორც ვიცით. როგორც ვიცით, შავკანიან ოჯახებში დაეცათ თქვენი პოპულარობა. რას ფიქრობთ, შავკანიანი დედები სამჯერ უფრო დიდი რისკის ქვეშ არიან? სიკტილის განსაკუთრებით ორსულობის დროს ხუთჯერ მეტი საფრთხე არის შავკანიანის ციხეში მოხვედრის. აი, რას ფიქრობთ ამაზე? რას ისაუბროთ პროგრესზე? დიდ პროგრესს მივახციეთ, ყველაზე მეტი შავკანიანთა ბიზნესის მაჩვენებლებს მივახციეთ, ყველაზე ნაკლები დანახარჯი გჭირდება მთავრობის მხრიდან. მთავარი არის დასახლება, ამ ადამიანების დასახლება, კორპორატიულ რასიზმს უნდა მოუღოთ ბოლო იმისათვის, რომ დასახლება უზრუნველყოთ. რაც შეეხება არჩევანს შავკანიანთა, განსაკუთრებით ბავშვთა ზრუნვაში, არის ყველაზე რთული საკითხი და ბოლო ცვლილებებით მე შევამცირე შავკანიან ბავშვთა ჯანდაცვა, ეს ფასები გავანახევრე პრაქტიკულად. ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ ჯანდაცვის უსაფრთხოება, ვინა ისე გავაძლიეროთ სამომავლოდ ჩვენი ეკონომიკური, ესე ვთქვათ, პოტენციალი. ძალიან ბევრი რამ არის გაკეთებული. 59 წამი გაქვთ დარჩენილი. რა გინდათ, რომ უთხრათ შავკანიან ამომრჩევლებს, რომლებიც არ არიან კმაყოფილნი, იმედგაცრუებულნი არიან თქვენი პოლიტიკით? მე მაქვს ასეთი წინადადება, 10,000-იანი სტიმულები უნდა შემოვიღო იმისათვის, რომ უზრუნველყოთ შავკანიანთა დასაქმება. სტუდენტული კრედიტების გადახდას ვაპირებთ. ფინანსური სტიმულები გვაქვს განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, რომლებიც 10 წლის განმავლობაში ვერ იხდიდნენ სტუდენტურ კრედიტს, ვერ იხდიდნენ ჯანდაცვაში დახარჯულ კრედიტს. ჩვენ ეს ყველაფერი გადავიხადეთ მათმაგვიროთ. და აი, ზუსტად ამან გამოიწვია ინფლაცია. აი, ეს არის მიზეზი ინფლაციისა. ის ამან გამოიწვია ინფლაცია და ამის გამო ხალხი იღუპება, სურსათს ვერ ყიდულობს. თუ ერთხელ შევხედავთ ფასებს სურსათისა, რომელიც გაოთხმაგდა, გასამაგდა, ვერ ცხოვრობენ, ვეღარ ცხოვრობენ. მან გამოიწვია ეს ინფლაცია. მე მას გადავეცი ქვეყანა პრაქტიკულად ინფლაციის გარეშე, ყველაფერი კარგად იყო და მან კი გაანადგურა ეს ყველაფერი. All this money that's being thrown out the window because inflation assures you're sitting ეკოლოგიური. The fact is that his მწვანე ფარსი is the millions of people that is allowed to come in through the border, they're taking black jobs now, and it could be 18 პრობლემები და კრიზისების შავკანიანთა საზოგადოებაში არის ის, რომ საზღვარზე უშვებს აი ამ მილიონობით ადამიანს, რომლებიცაც მიაქვს სამსახურები ჩვენი შავკანიანი და ლათინური მოსახლეობიდან. ინფლაცია არ იყო, იმიტომ რომ ეკონომიკა საერთოდ ნოლზე იყო, 50% იყო დასასაქმებელთა მაჩვენებელი, არ იყო სამუშაოებელი და ჩვენ კი ათასობით და მილიონობით სამუშაო შევქმნით, განსაკუთრებით უმცირესობის საზოგადოებებში. უმცირესობათა საზოგადოებაში ჩვენ უზრუნველყავით $8,000 ყოველ ოჯახში ჯანდაცვისთვის. ისინი კი ცდილობენ დაუპირისპირდნენ ამ გადაწყვეტილებას და დააბრუნონ ძველი სიტუაცია. ჩვენ უზრუნველყავით უფრო მეტი პოლიციელი ქუჩებში, ვიდრე ნებისმიერი სხვა ადმინისტრაცია. ჩვენ უზრუნველყოფთ თანასწორობას. რაც შეეხება ინფლაციას, ეს იყო გამოწვეული მისი გადაწყვეტილებებით პანდემიის შესახებ. გლობალური დათბობის კრიზისზე ვისაუბრათ. 2023 წელს იყო
extremaluri, სიცხეები, ზღვის დონე იწევს. ყოფილი პრეზიდენტო ტრამპ, გადაწყვიტეთ, რომ დააბრუნოთ სიტუაცია და უგულებელ ყოფილი გადაწყვეტილებები, რომლებიც მიიღო ბაიდენის ადმინისტრაციას. მოდით, წინა წინადადებას მინდა უპასუხო, რაც შეეხება პოლიციას. პრაქტიკულად ყველა საპოლიციო ჯგუფი მიჭერს მხარს მე, მიჭერს მხარს დონალდ ტრამპს. უნდა გახსოვდეთ, ვის უძახდნენ სუპერ მტაცებელს 10 წლის განმავლობაში, უძახდნენ სუპერ მტაცებელს. მაგრამ როდესაც დაინახეს, რა გავაკეთე სისხლის სამართლისთვის, განსაკუთრებით შავკანიანთა ინსტიტუტებში და უნივერსიტეტებში, სადაც მე მათ დაფინანსება მივეცი. გახსოვთ ტიმ სკოტის ისტორია, ხომ? სამხრეთ კაროლინას სენატორი იყო, რომელმაც მომაწოდა ეს იდეა და ეს იყო დიდი წარმატება ჩვენი ქვეყნისთვის. ამის ყველაზე დიდი ბენეფიციარი იყო შავკანიანთა საზოგადოება, ყველაზე კარგი მაჩვენებლები მაგათთვის ჩვენ დავდევით. დღეს დილითაც ვკითხულობდი. ყველაზე უკეთესი შედეგი ჩვენ ქონდა. მან კი დაკარგა 9 მოსახლეობა, ვინაიდან არაფერი გაუკეთებია ლათინო ამერიკელების და შავკანიანთა საზოგადოებისთვის. ეს იყო გამოწვეული იმით, რომ საზღვარზე შემოდის მილიონობით ხალხი, რომელსაც მიაქვს სამუშაო ადგილები. პრეზიდენტო ტრამპ 30 წამი დაგჩა, რას მოიმოქმედებთ კლიმატური კრიზისის შემცირებისთვის. მე მინდა სუფთა წყლის უზრუნველყოფა და მე მინდა სუფთა ჰაერის უზრუნველყოფა. რაც შეეხება H2O-ს, ჩვენ გვქონდა ყველაზე კარგი მაჩვენებლები. ჩვენ ვიყენებდით ენერგიის ყველა წყაროს, ყველა ფორმას, ყველაფერს. ჩემი პრეზიდენტობის 4 წლის განმავლობაში ყველაზე კარგი გარემოს მაჩვენებლები მქონდა. სანამ სცენაზე გამოვედი, აი ამ სტატისტიკა წავიკითხე. არ ვიცი სად იყო, მაგრამ ის წარმოადგენდა, რომ რას თქვა, სიმართლე არის ტყუილი. ყველაზე ყოვლის მომცველი კანონმდებლობა მქონდა კლიმატური ცვლილების შესახებ. რაც შეეხება შავკანიანთა კოლეჯებს, მე შევქმნი 80,000-იანი ფონდები შავკანიანთა კოლეჯებისთვის და უნივერსიტეტებისთვის, ვინაიდან მან არ ყავთ პროვაიდერები ლაბორატორიებში, აღჭურვილობის მიმცემები არ ჰქონდათ ფინანსები და ახლა კი აი ამ მაღალ ტექნოლოგიურ ცენტრებში სამუშაო ადგილები აქვთ. შექმნილი. და რა თქვა, სუფთა წყალი ქონდაო, ყველაზე სუფთა წყალი ქონდაო. ეს არის ტყუილი, არ ისი, წარმოდგენა არ აქვს გარემოს შესახებ. მე გავერთიანდი კლიმატურ ჯგუფში, ვინაიდან 5 გრადუსიანი მომატება ქონდა. ეს არის ეგზისტენციალური კრიზისი მთელი კაცობრიობისთვის. ვერ შეადარებს ჩემი და მის გაკეთებულს. ამდენი ფული აქვს დახარჯული და ინდოეთს არაფერი, ჩინეთს არაფერი, პრაქტიკულად მოყვარეს ფული. იმიტომ გავაჩერე ეს ყველაფერი, ვინაიდან ცუდად გვექცეოდნენ. ჩვენ ფულს ხარჯავდით, ჩვენ არავინ არაფერს არ გვაძლევდა, ფლანგავდით ფულს. ინსულინის ფასი პენსიონერებისთვის მე დავწიე, მაგრამ მიიწერა ყველა სამედიცინო პროგრამა. ეს მიგრანტები რო შემოდიან, and I want to take care of people but we're not ხალხზე, მაგრამ ჩვენ ვანადგურებთ ჩვენს ქვეყანას. მათ მიაქვს ჩვენი სკოლები, ჩვენი სავატყოები და სოციალური დაცვასაც მიადგებიან. როგორ ფიქრობთ, მან გაანადგურა მედიკეარი და მან გაანადგურა ჩვენი სოციალური დაცვა? იმის იდეა, რომ მხოლოდ ჩვენი ბრალი არის იმის გამო, რომ გლობალური დათბობის ჯგუფის წევრი არა ვართ. ჩვენ ვიყავით ის, ვინც გავწერვი არდით. ჩვენ დიდ პროგრესს მივაღწიეთ. 2025 წლის დაბინძურება გავანახროთ. მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს. კლიმატური ჯგუფი შევქმენი, ათასობით ადამიანი გაერთიანდა, ისევე როგორც მშვიდობის ჯგუფში.
ევროპაში. და ჩვენ შევცვლით აი ამ ელემენტებს, რომლებიც დაბინძურებაში წვლილდებენ. მაგრამ იმის თქვა, რომ მას ყველას დიდი გული აქვს და ყველაზე მეტად ზრუნავს დაბინძურებაზე. მე ვერ ხედავ ამასთან კავშირს. Agreed that they would reduce the price to $35 კომპანია დათანხმდა ფასის შემცირებაზე. ერთადერთი იყო რომელმაც თავისით გააკეთა ეს. So every day millions of Americans struggle just to make ends meet. მილიონობით ამერიკელს უჭირს ცხოვრება. სოციალური დაცვა არის კრიტიკული სასიცოცხლო. Წყარო, ასე ვთქვათ. In just over 10 years ბენეფიტები განახევრდება 10 წლის განმავლობაში რაიმე კონკრეტული ნაბიჯები ხომ არ გაქვთ იმისათვის რომ განამტკიცოთ სოციალური დაცვა დიახ ყველა უნდა ჩანდოს თავისი წვლილი 70000 ვინც every single time they ვისაც აქვს 70000-იანი შემოსავალი ძალიან პატარა პროცენტს იხდიან იმის იდეა რომ მე შევთავაზ მე ყველას ვთავაზობ რომ მილიონერები 1%-ს იხდიან მე არ ამიწევი არავისთვის სოციალური დაცვის ფასი $1000-ზე ზემოთ მაგრამ თუ დიდრები გადაიხიან 1%-ზე მეც პროგრამა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში შენარჩუნდება რაიმე სხვა ზომები ხომ არ გაქვთ იმისათვის რომ განამტკიცოთ სოციალური დაცვა არა, აი ეს არის საკმარისი. ეს არის საკმარისი, ჩვენ უნდა დავამერცხოთ ეს ადამიანი. მას უნდა სოციალური დაცვის განახევრება. და მედიკეირის განახევრებაც უნდა. ორივე ჯერ სადა? ამის გაკეთება. რესპუბლიკერთა პარტია არ უჭერს ამას მხარს. მას მისი განახევრება სურს. ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი პენსიონერები. იმის იდეა რომ ეს არ უნდა გავაკეთოთ არის სისულელე. ამჟამად ყველაზე კარგი ჯანდაცვის სისტემა აქვს და პოლიტიკა შეერთებულ შტატებს, ვიდრე ოდესმე თავის ისტორიაში 40 მილიონი ადამიანს არ ექსნება წინამორბედი პირობების გამო ჯანდაცვა. და ჯანდაცვაზე წდომა. და კიდევ რაში არის ისეთ საქმე? როდესაც საუბრობთ განათლებაზე შავკანიანთა საზოგადოებაში, მე გავზარდე ფინანსების რაოდენობა $8000-ით. იმისათვის რომ 15000-მდე სწავლის საფასური გადაეხადა. So I've dealt with politicians. პრეზიდენტ ტრამპ ესე იგი მთელი ცხოვრება პოლიტიკოსებთან საქმა. I've never seen anybody lie like this guy. ამ ჰემისფეროზე არ მინახავს ისეთი მატყუარა როგორიც არის ეს ადამიანი. თვალებში გიყურებთ და გაჭირვებთ. ლეპტოპზე ვილაპარაკებთ რუსეთზე და უკრაინაზე ვისაუბრებთ. ყველაფერი რასაც ამბობს არის მისინფორმაცია და დეზინფორმაცია. დამარცხებული ადამიანზე რომ მომიგონა წინადადება. He's destroying და სოციალურ დაცვას რაც შეეხება, იზანადგურებს მას. ვინაიდან მილიონობით ადამიანი შემოდის, ისინი სოციალურ დაცვაში დაცვაზე მოთხოვნას აკეთებენ. ისინი ჩვენი მოქალაქეების ადგილებს იკავებენ საავადმყოფოში, ვეტერანებს რასაც უკეთებენ. არის საშინელება, ეს ხალხი ქუჩებში ცხოვრობს. საზღვარზე შემოსული ხალხი კი ხუთვარსკვლავიან სასტუმროებს. ასეთი President Biden განცხადება მე ჩვენს ქვეყანაში ჯერ არ მინახავს. რაც ვეტერანს რაც შეეხება, მე ვუვლი ვეტერანებს და დამარცხებულზე რაც შეეხება და სულელს რაც შეეხება, ეს მოხდა იმის გამო, რომ მან სამსახურიდან გაათავისუფლა ეს გენერალი. ტრამპთან ერთად იდგა, როდესაც ამას ამბობდა. მეორე, იმის იდეა, რომ ჩვენ რაღაცა სიტუაციაში აღმოჩენილი სადაც მილიონობით არალეგალი შემოვა და სამუშაო ადგილებს წაგვართვევენ. აი ეს არის მიზეზი იმისა, რომ ასეთი ძლიერი ეკონომიკა გვაქვს და ასეთი ზრდადი ეკონომიკა გვაქვს და 15 ნობელის ლაურეატს რაც შეეხება ეკონომისტებს, რომელზეც საუბრობდა.
ის რომ მოვაწალ უფლებაში, აწევს გადასახადებს. ის იყო ამორჩეული როგორც ერთ-ერთი ყველაზე სუდი პრეზიდენტი ამერიკის ისტორიაში, რაც შეეხება ბავშვების ზრუნვას, რომელიც არის შეშფოთების საგანი ბევრი ამერიკელებისთვის. საშუალო ფასი წელიწადში იმისათვის, რომ იზრუნო ბავშვზე, არის $11,000. ეს არის უფრო მეტი ვიდრე ქირავნობა და დასახლება. რას იზავთ იმისათვის, რომ შეამციროთ ეს ფასი? ერთი წუთით დაუბრუნდეთ იმ წინადადებას. ვიღაცა გენერალი თუ განთავისუფლეს სამსახურიდან, ეს იყო იმის გამო, რომ ის იყო არაკომპეტენტური. მე უფრო მეტ პატივს ჯარს ვიდრე ის. I've never seen a pirate. ის არა თავისუფლებს არავის სამსახურიდან. მე არ მინახავს მისი გათავისუფლებული ადამიანი. ფედერალურ საგამოძიებო სამსახურიდან არავინ არ გაუგდია. არავინ არ გაუთავისუფლებია. მე კოლბი არ მეყვანია სამსახურში. მე ბევრი ადამიანი გავათავისუფლე, იმიტომ რომ არაკომპეტენტურები იყვნენ. აი მას არავინ არ გაუთავისუფლებია, არ გაუთავისუფლებია. ძალიან ბევრი ადამიანი არის გასათავისუფლებული იმის გამო, რაც მოხდა ავღანეთში. ეს იყო საშინელებათა სპექტაკლი. ვინმე განთავისუფლე? ვინმე განთავისუფლე სასაზღვრო სამსახურიდან? იმის გამო, რომ ყველაზე ცუდი სიტუაცია არის საზღვარზე ისტორიაში, სადაც ათასობით ადამიანი მოდის ფსიქიატრიული ინსტიტუტებიდან, ციხეებიდან. აძლევს საშუალებას გაანადგუროთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენი ქვეყანა ნადგურდება, როდესაც ჩვენ დროს ხარჯავთ აი დებატებში. არ უნდა იყოს საერთო დებატები. ყველაზე უარესი პრეზიდენტი ვარ ისტორიაში. ეს არის მხოლოდ მისი აზრი. როგორ ვარ მე ყველაზე უარესი პრეზიდენტი, როდესაც ის ანადგურებს ქვეყანას? ათასობით ადამიანი საზღვარზე და არაფერი გაუკეთებია. მინიმალური ქვედებები აქვს, მინიმალური გადაწყვეტილებები. ან ჩვენი ქვეყნის განადგურება უნდა, ან ეს ხალხი, რომელიც საზღვრით შემოდის, უბრალოდ ამორჩევლებათ უნდა. თუ ის გაიმარჯვებს არჩევნებში, ჩვენს ქვეყანას არ ექნება შანსიც კი. ამ შანსიც კი ამ კრიზისიდან ამოსვლის. ის არის ყველაზე უცუდი პრეზიდენტი ისტორიაში. ჩვენ ვართ სამაგალითო ქვეყანა. ჩვენ ვართ ამერიკის შეერთებული შტატები. ჩვენ თუ რამე არ შეგვიძლია, არავის არ შეუძლია. ყველაზე მაგარი ჯარი ყავს დედამიწაზე. არავინ ფიქრობს, რომ სუსტები ვართ. არავის უნდა ჩვენთან გამკლავება. ეს არის ერთი. მეორე, იმის იდეა, რომ ჩვენ საუბრობთ ყველაზე ცუდ პრეზიდენტებზე. შედით ინტერნეტში, თქვენიც ნახეთ. Presidential historians, they've had me 59 ისტორიკოსი შეიკრიბა და ჩობნენ ვინ იყო ყველაზე ცუდი პრეზიდენტი ამერიკის ისტორიაში და დაასახელეს ეს ადამიანი. დაასახელეს ეს ადამიანი როგორც ყველაზე ცუდი, ყველაზე უარესი პრეზიდენტი ისტორიაში. მას არ უნდა ბავშვებზე ზრუნვა. არაფერი არ გაუკეთებია ამ პოლიტიკის გასაუმჯობესებისთვის. ჩვენ უნდა გავაუმჯობესოთ შესაძლებლობები, მამების, დედების. ჩვენ უნდა ხელი შეუწყოთ ბიზნესებს იმისათვის, რომ უკეთესი იყოს ბავშვებზე ზრუნვა ჩვენს ქვეყანაში. თქვენ რას იზავდით ამ საკითხთან დაკავშირებით? ერთი წუთით ჩვენ because what he's done is so bad. ბევრი რაღაცაზე საუბრობ, ძალიან ბევრი რაღაცა არის. And they rate me one of the best, okay? რაც and if I'm getting another მე მაძლევენ საუკეთესოს რეიტინგს. რამდენიმე წელიწადს თუ მომცემენ, საუკეთესო ვიქნები. არავის He's the only one who wants to raise taxes. შეიძლება გადასახადები ჩემსავით. არავის არ ქონდა ისეთი პოლიტიკა, როგორც მე. მას უნდა გადასახადების აწევა 4-ჯერ. მას უნდა რომ ვადა გაუვიდეს ჩემს მიერ საგადასახადო შემცირებებს. თელი ცხოვრება ვისმენ პოლიტიკოსებისგან, რომ ისინი შეამცირებენ გადასახადებს. როდესაც შევამცირეთ გადასახადები, ისეთი კომპანიები, როგორც არის Apple და Microsoft და სხვები,
შემოკონდათ ფული ჩვენს ქვეყანაში. ფაქტი იმაში არის, რომ ის ცდება. ის ცდება, ის აწევს. გადასახადებს. საშუალო კლასის ხალხს. მე არ მიწევია გადასახადები იმ ადამიანებისთვის, რომელსაც აქვთ 40,000-ზე ნაკლები შემოსავალი წელიწადში. იცით რა მოხდება? საშუალო ამერიკელს 2000 ან მეტი დაუჯდება იმის გამო, იმის ხვაობაში, როგორც არის ვთქვათ, სურსათი და აუცილებელი პროდუქტები. მეორე, ის ლაპარაკობს, რომ მან როგორღაც დაეხმარა საშუალო კლასს. შენ განადგურე, თქვენ განადგურეთ საშუალო კლასი. და თქვენი პოლიტიკა გააბანკროტებს ქვეყანას. ყველაზე ცუდი პოლიტიკა ქონდათ ამერიკის ისტორიაში. თქვენ არანაირი კონტაქტი და არანაირი პროგრესს არ მიიღწევიათ ჩინეთთან. სავაჭრო დეფიციტი გვაქვს ჩინეთთან თქვენს გამო. მოდით ეპიდემიაზე ვისაუბროთ, რომელსაც გავლენა აქვს მილიონობით ამერიკელზე. ამერიკაში ოპიოიდების კრიზისი, ამერიკაში ზედოზირებით სიკვდილების ოდენობა გაიზარდა თქვენი ძალაუფლების დროს და თქვენი ძალაუფლების დროსაც. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ძალისხმევა გაწიეთ, განსაკუთრებით ოპიოიდებით, ანუ რას ოპიოიდებისგან მილიონობით ამერიკელი კვდება, დამოკიდებულების თვალსაზრისით, როგორ დაეხმარებით მას? დავასრულებთ ჩვენ გაგვაჩნია ყველაზე დიდი დეფიციტი ქვეყნის ისტორიაში ჩინეთთან. მას ჩინეთი უხდის ფულს და But do you notice he never took out my tariffs because we bring so much money with the tariffs. ჩვენ ძალიან დიდი თანხები შემოვიტანეთ ტარიფებით, რომელიც ჩინეს დაუწესეთ. ძალიან დიდი თანხები იყო და ჩვენ გადავარჩინეთ ფოლადის სადნობი ინდუსტრია, მაგრამ მან ვერ შეამცირა ტარიფები. ძალიან დიდი ფული ეს, მაგრამ ყველაზე დიდი დეფიციტი აქვს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და ყველაზე ცუდი სიტუაცია ჩინეთთან. ჩინეთი გახდება ჩვენი პატრონი, თუ ნებამიუეცით იმის კეთებისა, რასაც აკეთებს. ისინი ჯო მოკლავენ ჩვენ ქვეყანას. და თქვენ არ უნდა მისცეთ ამის უფლებას. 67 კი წამი გაქვს. რას გააკეთებთ ადამიანებს თან დაკავშირებით, რომელიც დამოკიდებულები არიან? ანუ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ COVID-ამდე და შემდეგ კაცრი პოლიტიკა უნდა გაგვეხორციელებათ ნარკო დამოკიდებულებზე. შემოდიოდა რა ნარკოტიკები საზღვარზე. ჩვენ ქონდა დამცავი აღჭურვილობა, ძაღლები, რომელიც ოლოვდნენ ნარკოტიკებს და ძალიან დაბალი იყო ციფრები შემოსული ნარკოტიკები და ციფრები ეხლა რას გეუბნება? ეს არამხოლოდ 80 მილიონი ადამიანია, იმიტომ რომ But the numbers of the amount of drugs and human რაოდენობა ადამიანთა ტრაფიკინგის, ქალების ტრაფიკინგის და ნარკოტიკების at numbers that nobody's ever seen under him because ეს არის საშინელი ციფრები, იმიტომ რომ საზღვარზე ძალიან ცუდი სიტუაცია. ყველაზე დიდია რაოდენობა ნარკოტიკების, რომელიც ახლა შემოდის. ანუ შემცირდა განსაზღვრული რას ფენოლის გამოყენება ჩვენ გვაქვს აღჭურვილობა, რომელიც მას აფიქსირებს. ძალიან დიდი თანხები იყო ამისთვის გაღებული. უფრო მეტი ფენოლის აღჭურვილობა, რომელსაც შეუძლია დაადგინოს and when we had that deal ნარკოტიკების არსებობა და როცა ეს გარიგება შედგა, იგი დაუკავშირდა რესპუბლიკელ კოლეგებს და არასდროს არ ამბობდა, რომ ცუდი კანონპროექტი შემოვიღეთ. ჩვენ გჭირდებოდა ეს მანქანები, ეს აღჭურვილობა და ჩვენ მუშაობდით ასევე, რომ გვებრძოლა პრეკურსორებთან ფენოლის That's what we have to do. We need those ჩვენ გჭირდება ეს აღჭურვილობა საზღვარზე. პრეზიდენტ ტრამპ კითხვა ეხება ამერიკელები, რომელიც არიან ნარკოდამოკიდებულები და ჭირდებათ კურნალობა. He ended catch and release. I made a catch and release in Mexico, not catch and release here.
იგი ცდილობს ებრძოლოს ნარკოტიკებს მექსიკასთან, ძივე მოლაპარაკებები მიდის, არაფერი არ იყო მიღებული და აქ არ ებრძვის. როცა ვამბობთ რომ I think a good guy. Როცა ვამბობთ ძეულებზე, Wall Street this guy probably asking for billions of dollars. Wall Street-ის რეპორტიორი ყავს რუსეთში დაპატიმრებული, მე გამოუშვებ მას რაც შეიძლება უფრო სწრაფად. როგორც კი გავიმარჯვებ, მე დავაბრუნებ ამ ჟურნალისტს. დიდი ხნის წინ უნდა გაეკესებინა, მაგრამ მილიარდობით დოლარს ითხოვს პუტინი, რომელსაც ეს ყმაწვილი უხდის მას. 58 ადამიანი გავანთავისუფლებ ძევლობიდან და არაფერი არ გადამიხდია. შეშფოთებები, რომლებიც თვითონ თქვენთან მიმართებაში გაქვს, თქვენ როგორ მიმართავთ იმ შეშფოთებას, როდესაც თქვენ იქნებით 83 წლის და როგორ შეძლებთ გაუძღვეთ ყველაზე მაღალ თანამდებობას. მე ყველაზე ახალგაზრდა ვიყავი, როცა სენატში ამირჩიეს. ეს ყმაწვილი 3 წლით უმცროსია, მაგრამ არაკომპეტენტური. მე შევქმენი 50 მილიონი ახალი სამუშაო ინვესტიციები ამერიკაში, ამერიკაში შემოდის მილიარდობით დოლარის ოდენობით და ჩვენ ვიზრდებით. The whole idea of computer chips, we used to have 40% of the market. We invented those chips. შევქმენი გამოვიგონეთ კომპიუტერული ჩიპები და მერე დავკარგეთ, იმიტომ რომ იგი საზოგადოებრივ ამზადებინებდა ამ ჩიპებს და ამიტომ დაიკარგა ამერიკაში სამუშაო ადგილები. და to build these chips, those fabs pay over $100,000. You don't need a college degree for them, and there's billions. და მილიარდობით 40 მილიარდი დოლარი არის ინვესტირებული, რომ აი ეს ქარხნები შეიქმნას ამერიკაში ჩიპების გამომშვები. 40 seconds left. 40 წამი დაგჭა პრეზიდენტ ბაიდენ. The idea that somehow we are this failing country. იდეა რომ ჩვენ ვართ წარუმატებელი ქვეყანა. Name me a single major country president wouldn't trade places with the United States of America. დამირ სახელეთ სოფლიოს პრეზიდენტი, რომელიც არ გაუცვლი და ადგილს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ. ჩვენ ყველაზე ძლიერი ქვეყანა ვართ სოფლიოში. ჩვენ სიტყვას ვასრულებთ, ყველა ჩვენ გვენდობა, ყველა მოკავშირე. და Kim Jong-un we sent love letters to him, Putin etc. They don't want to screw around with us. და ეს კი პუტინსა და კიმ ჩენ ინსე თამაშება. თქვენ იქნებით 82 წლის, როდესაც დაასრულებთ თქვენ ვადას, თქვენ შესაძლებლობებზე სამუშაოსთან დაკავშირებით, რას უპასუხებ? არ ამორჩეულებს. Like go through the first 5 questions. პირველი ხუთი კითხვა საერთოდ ვერ უპასუხა მან. მე ფიზიკურ ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმებას ვახორციელებ ყოველ წელს და მე ძალიან კარგ ფორმაში ვიმყოფი. მე ორი ჩემპიონობა მაქვს, ესე ვთქვა, მოპოვებული და უნდა იყო ამისთვის ჭკვიანი და გოლფსაც ვთამაშობ. მას 50 წელი არ ვთამაშია გოლფი. მე საუკეთესო ესო ფორმაში ვარ, ისეთ ფორმაში, როდესაც 2:30 წლის წინ ვიყავი, ცოტათი წონაშიც დავიკელი და ძალიან კარგ ფორმაში ვარ. და მე გავივლი ნებისმიერ ტესტ. Dr. Ronnie Jackson who's ეკიმი დონი რონი ჯექსონი წინვალე პიროვნება, იგი მამოწვევს. Thank you. და მათქვეს რომ საუკეთესო მდგომარეობა მაქვს ჯანმრთელობის. Or 235 pounds. და მის წონას ხო უყურებთ არა? Anyway, that's it. Anyway, just take a look at what he says he is and take a look at what he is. მოდით შევხედოთ. I got my handicap when I was vice president down to a წარმოადგენს იგი. მე შემიძლია იგი გამოვიწვიო შეჯიბრებაში. მოხარული ვარ გოლფი რო ვითამაშო.
AES იგი მე ჰანდიკაპში მონაწილეობდი მე მინახავს ეს როგორ მონაწილეობდი Let's not act like children to a specific concern that voters have about you ანუ შეშფოთება რომელიც ამ მომხმარებლებს გააჩნიათ თქვენთან დაკავშირებით თქვენ ამბობთ როგორც კი იქნება იურიდიული პრობლემები მოგვარებული თქვენ მიიღებთ ამ არჩევნების შედეგებს იმის დამიუხედავად ვინ გამარჯვებს და პოლიტიკური ძალადობა თქვენი აზრით არის მიუღებელი ხო ნებისმიერ ფორმაში რა თქმა უნდა სრულად მიუღებელია და ჩემ განცხადებებს თუ შეხედავთ ტვიტერში რაც გავაკეთე და როუზგარდი ეს არის ყველაზე ძლიერი განცხადებები იმ გამოსვლასთან დაკავშირებით ყველაზე Nobody ever talks about that. They talk about არავინ ამაზე არ საუბრობს, ისინი ლაპარაკობენ ცირე რაოდენობაზე ადამიანების, რომელიც შეიძლება კაპიტოლიუმში. და Nancy Pelosi said, როგორც Nancy Pelosi თქვა, მისი პასუხისგებლობა იყო და არა ჩემი, მან ნაცვლად განაცხადა ეს, მაგრამ პასუხია თუ სამართლიანი იქნება და გახსნილი გამჭვირვალე არჩევნები. I wish he was a great president because I would be here. სურვილი მქონდა რომ ეს ყოფილიყო ეს ადამიანი ყოფილიყო წინვალე პრეზიდენტი და აქ აღარ უიდგებოდი და არ ვიქნებოდი მისი პოლიტიკური ოპონენტი იმიტომ რომ მან ჯაური დამდო იმიტომ რომ მისი ოპონენტი ვიყავი საქმე აღძრა ჩემ წინაშე მე აქ არ ვიქნებოდი ეს რო ყოფილიყო წინვალე პრეზიდენტი, მაგრამ ძალიან ცუდია. ცუდი პრეზიდენტია და მინდა ამერიკა დიდებული ქვეყანა გავხადო. ჩვენ ახლა წარუმატებელი ქვეყანა ვართ. რატომ იმის მის გამო? მისი პოლიტიკები იმდენად ცუდი იყო. სამხედრო პოლიტიკა საერთოდ უგუნურია. მისი ომები არადოს არ დამთავრდება. მესამე მსოფლიო ომში შეგვიყვანს იგი ჩვენ ვართ ახლოს ამ ომთან and he's driving us there and Kim Jong-un მიგვიძღვის იგი Kim Chenyri Kim Jong-un of North Korea პრეზიდენტი ჩინეთის პრეზიდენტი პუტინი ისინი არცემენ პატივს არეშინიათ მისი არავით არის საქმე მასთან არა და იგი შეგვიყვანს ჩვენ და გაგვიძღება მესამე მსოფლიო ომში რა მიუშვათ პუტინი მეხუთე მუხლი ნატოს შეტევა ერთზე შეტევა ყველაზე იდეა I can't think of a single major leader in the world ვერ წარმოვიდგენ სოფლიო ლიდერს რომელიც მაგალითად ჩემ ადგილს არ დაიკავებდა და არ გააკეთებდა იმას რაც მე გავაკეთე ჩვენ ამერიკის ხალხს ჭირდებით იმისთვის რომ დავიცვათ სოფლიო და ომი იქნება მაშინ თუ პუტინი კიევს ჩაიგდებს ხელში ნახოთ რა მოხდება მე შეიძლება მოხდეს იგივე პოლონეთში უნგრეთში აი მაშინ იქნება ომი